Ჩვენი სამდივნო მიკროფონები. აკაც ქატორი ძირითადი წარო გვაქვს ინფორმაციის მიღების აქ სერვერი, რომელსაც აიწერა და მეორე ჩვენი შიდაქსელი, რომელთაც მოდის კომპიუტერებზე ინფორმაცია. Ai ეს არის ეკრანები, რომელიც მოგვიერებას აკეთებს ყველა აი კომპიუტერზე მუშაობ, რასაც ოპერატორი აქ არის აქ სერვერით მიღებული მონაცემები, აქ არის ჩვენი ქსელის მიხედვით მონაცემები. უკვე აქედა აქაც მოვიდა, ხო? როგორც ხედავთ, ეს არის პირველი აქ სერვერით მოსული ოქმები. აქედა მხარესაც, როგორც ვიცი, რამდენიმე უკვე ალკიდან მოვიდა, აი ეს ოქმები. ახლა ჩვენ დავიწყებთ გეგმაზომიერას, ამ ოქმების ამ მომენტას. ძალიან გქოთ უკვე დავიწყოთ. Ჯერ აქ სერვერით მიღებული ინფორმაცია მომბესტო შეიძლება მერე კომპიუტერიდან ამ მომბესტილს თითოეულ ამომბესტავ სამ ასლად, როგორც უკვე ვთქვი, ერთი ასლი ძავა IT დეპარტამენტში, ეს არ მომბესტება ხოდი აქეთაც აი იმ ადგილს იმ ოთახს, სადაც მოხდება მონაცემების შეტანა. აი მამობესტილი ერთი კოპიო შემოვა აქ. ეს ოპერატორები დაიწყებენ ამ მონაცემების შეყვანას პროგრამაში, რომელიც ფლის შედეგებს ისევე როგორც მეტამი დასკალერებული ვერსიის ადგილას ინტერნეტში. და აი აქ მოხდება ძველი ეს პროცესი ძველი ამის განმავლობაში და მე შემდეგ მოხდება გარკვეული ინფორმაციის დაწყება საჭიროებისთვის. ასე რომ ერთი ასლი მოდის აქ, მეორე რჩება იმ სამდივნოში, რომელიც გაჩვენეთ და მესამე ასლი გამოიყურება იმ საერთო საკონფერენციო მასში, ბრიფინგების ოთახში, რომ ყველა შეეძლოს მისი ამბესტული ვერსიის. წინასწარი მონაცემები აი რაღაც შეგვიძლია. წინასწარი მონაცემებს ახლა ფიქრობ, რომ ალბათ უკვე შუაღამის მერე უფრო ინტენსიურად წარმოვა ეს პროცესი, ახლა პირველი რეცხვები ასე ვთქვათ უკვე უკვე არის პირველი ოქმები. ჩვენ რაღაც უკვე გარკვეული რაოდენობის მოგროვების და ატვირთვის შემდეგ დავიწყებთ ინტერნეტში დადებას. ალბათ სადღაც პირველი საათის მერე იქნება ეს პროცესი და სადღაც 3-4 საათისთვის, შეიძლება 5 საათისთვის გამდინარე იქიდან, თუ ვთქვათი აი მე ესეთი შეფერთებები არის და თვითონ უბანზე დათვლის პროცესში ისი დიდი იმედიც გვაქვს, უკვე პირველი შედეგი გამოჩნდება, ამან კიდე ხასს უნდა გარდა აჭარისა, იმიტომ რომ აჭარაში კიდე 3-4 საათი დამატებით დაჭირდება, ნუ იმის გამო რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნების შედეგების დასაწყისი. აი ეს არის ასე ვთქვათ ძირითადი პროცესი და პრინციპში ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია ალბათ ამობესტილი ინფორმაცია დავიღოთ, ასე ვთქვათ, უკვე და იქით გავაკრათ, საჭირო არის. ნელა შუშე არ გატეხო, არ დაეჯახო, არ დაზიანდეთ. ხოდან დაბრუნდეთ ისევ აქ გამოსამართლად. ასეთი ამბავია. მოდი აქ სამერთე. ეგეთი უკვე წავიდა. ხო, მაგრამ ეს ჩვენ შეგვიძლია.
სადაც დეგენგენის ატომში პირველი მონაცემები საერთოდ არ ეხება შენს პირველი ახლა რომელიც ახდება ეგეთ ეს არის სალკა Es que eso fue a ella, que todo lo que ella es.